აქცია ოზურგეთში ზუსტად 1 საათის წინ დასრულდა კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია ოზურგეთში 19 საათზე დაიწყო. აქციაში მონაწილეობის მისაღებად ოზურგეთში მხარდამჭერები გურიის სხვადასხვა რაიონებიდან ჩავიდნენ. კოალიციის ლიდერმა შეკრების შემდეგი ადგილი უკვე დაანონსა, მორიგი მანიფესტაცია მცხეთა მთიანეთში გამართება. სცენაზე გამოსვლისას ბიზნა ივანიშვილმა კოალიციის პროგრამის რამდენიმე საკითხზე გაამახვილა ყურადღება. კონკრეტულად რას შეეხებოდა ივანიშვილის გამოსვლა, ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. დირექტორნიკე, ბიზინა ივანიშვილის გამოსვლა დღეს აქ გურიაში 45 წუთის განმავლობაში მიმდინარეობდა და მან ძირითადად სამოქმედო პროგრამის ძირითად პრიორიტეტებზე ისაუბრა. პირველი რაც დღეს ბიზინა ივანიშვილმა აქ გურულ მხარდაჭერებს მიმართა, ეს იყო ის, რომ ამ ხელისუფლებაში ბევრია ისეთი, ვინც შოვნას და მოხოჭას დახარბებული მოვიდა მთავრობაში. კარგადაც მოიხოჭეს და ახლა მხოლოდ იმის შიში აქვს, მათ ქონებას რამე არ დაემოქროს. ამ ადამიანებს ხადია ძალიან გაუჭირდებათ ხელისუფლების დათმობა, მაგრამ ჩვენ მხარესა სიმართლე, ჩვენ მხარეს არიან დემოკრატიული ქვეყნები, ისინი საქართველოს მხარეს არიან, ისინი ჩვენი ქვეყნის განვითარებას უჭერენ მხარს და არა სააკაშვილს და მის კრიმინალურ ჯგუფს. ჩვენ ვაჩვენებთ მთელ მსოფლიოს, რომ კანონიერი გზით არჩევნებით გავისტურებ ამ თავგასულ და ახირებულ ხელისუფლებას. რუხის კითხე რა გეხვეწები? ვაჯი. ბიზინა ივანიშვილმა დღესი აქცენტები ასევე ის დღესვე ასევე აქ გურულებთან შეხვედრაზე ისაუბრა ლაზიკასთან დაკავშირებითაც, ლაზიკაზე როგორც ქალაქზეც, ასევე სამხედრო მანქანაზეც და ბიზინა ივანიშვილმა ეჭვქვეშ დააყენა ორივე პროექტი, განაცხადა, რომ არც ქალაქის აღმშენებლობის ფული საქართველოს და დღევანდელ ხელისუფლებას არ აქვს და ასევე ეჭვქვეშ დააყენა თავად ახალი ჯავშან ტრანსპორტიორი ლაზიკას შექმნას, რადგან აკვიატება და ახირება აბას ყარა შეიძლება უწოდო ლაზიკას პროექტს, რომელსაც სააკაშვილი გთავაზობს ჩვენ საზოგადოებას. ახლა აჩემებული აქვს ლაზიკა, თუ ქალაქი, თუ ტანკი. ვის ატყუებს საინტერესოა? კაც მარიცვის, ვისთვის აპირებს ახალი ქალაქის აშენებას? რა თანხებით უნდა აშენოს? ან როგორ შეიძლება ჭაობზე აშენებული ქალაქი ინვესტიც იყოს საიმედო? რაც შეეხება ტანკ ლაზიკას, სად არის საქართველოში ტანკის საწარმოებლად საჭირო ერთი დეტალი მაინც? ბიზინა ივანიშვილმა დღესი ასევე აქცენტი გააკეთა თავად გურიასთან დაკავშირებითაც და ისაუბრა სოფლის მეურნეობაზე, ასევე ისაუბრა ჯანდაცვის პრობლემებთან დაკავშირებით. როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა, ეს გურულს ელემენტარულად შესაძლებლობა არ აქვს იმისი, მივიდეს ექიმთან და უკვე ქართული ოცნების ხელისუფლება ჩვენ შევცვლით არსებულ პოლიტიკას და ქართულ ბაზარზე კვლავ დაბრუნდება ჩვენს მიწაზე მოყვანილი მოსავალი. ჩვენი ბაზრებიდან ხომ თითქმის მთლიანად გადევნილია ქართული სასოფლო სამეურნეო პროდუქტი, ხოლო უცხო ქვეყნებიდან შემოტანილმა საეჭვო ხარისხის ზარე პროდუქციამ სადამდედაც მიგუყანა, ყველამ კარგად ვიცით. აღარაფერს ვიტყვი იმ ადამიანებზე, რომლებიც თავის დროზე ამ სფეროში იყვნენ დასაქმებული, ახლა კი უმუშევრობისა და სიღატაკისთვის არიან განწირული. სწორედ ამიტომ ქართული ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. საკმაოდ დიდი ოვაციები მოყვა დღეს ქართული ოცნების ლიდერის, ასე ვთქვათ, სამოქმედო პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს, რომელიც დღეს აქ გურიაში თეატრალურ მოედანზე წარადგინა ბიზინა ივანიშვილმა. დღესვე ქართული ოცნების ლიდერმა გურულებს წარუდგინა საკუთარი მაჟორიტარობის კანდიდატები სამი. მადლობა ნოდარ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც ოზურგეთის ცენტრალური მოედნიდან გვერთვებოდა. ახლა კი განვიხილოთ გამოშვებას. ბიზინა ივანიშვილის გარდა აქციას კიდევ რამდენიმე გამოსვლელი ყავდა, ყველა მათგანი გურიასთან და გურულებთან, ოჯახით და მოღვაწეობით არიან დაკავშირებულები. ოზურგეთის აქციაზე 19 საათისთვის მომიტინგეთა რაოდენობა დაახლოებით 30-32000 იყო. საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტების მიხედვით მანიფესტაციაზე ხალხის რაოდენობა შემდეგი წესით ითვლება. Google Maps-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით გაიზომა ქართული ოცნების მიერ ოზურგეთში ორგანიზებული აქციის ტერიტორია. დრამატული თეატრის წინ არსებული მოედანი და მიმდებარე სკვერი პირობითად 400 კვადრატულ მეტრებად დაიყო და თითოეული სიმჭიდროვე სათითაოდ დაითვალა. შესაბამისად, საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 17 ივნისის აქციაზე 19 საათისთვის
საქართველოს მიტინგეთა რაოდენობა უზურგეთში დაახლოებით 30-32000 იყო. დღეს მშვიდობის გზით უნდა მივიდეთ. ჩვენ ყველას გულზე გვაწერია ქართული ოცნება და ქართულ ოცნებას გაუმარ! გაუმარ!